სამედიცინოზე სწავლა თუ გსურთ, ამ შემთხვევაში საბერძნეთი არის ერთ-ერთი საუკეთესო ქვეყანა ევროპაში, რომლის დიპლომსაც, სამედიცინო დიპლომს აღიარებენ მსოფლიოს მასშტაბით. და სწავლის ხანგრძლივობა არის მხოლოდ 6 წელი, ანუ საქართველოს მსგავსია გარკვეულწილად. სწავლის გადასახადიც მერყეობს სადღაც 2000-დან 6000 ევრომდე, რომელიც შესაძლებელი არის კარგი ნიშნების და აქტივობის შემთხვევაში. თქვენ საერთოდ მოგეხსნათ უნივერსიტეტმა. რაც შეეხება ცხოვრებას, ქალაქების მიხედვით საშუალოდ 400-დან 600 ევრო დაგიჯდება თვეში. აბსოლუტურად ყველაფერი თავისი საცხოვრებელი, კვება, ტრანსპორტირება და სხვა, ანუ საკმაოდ ხელმისაწვდომი ფასები არის. აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ ჩაბარებისთვის დაგვჭირდება მხოლოდ ქართული ატესტატი, რომლის აღიარებაც მოხდება საბერძნეთის განათლების სამინისტროს მიერ და სასურველი არის ნიშნები გვქონდეს, ისეთ კარგი ნიშნები გვქონდეს ისეთ საგნებში, როგორც არის მათემატიკა, ქიმია, ბიოლოგია, ანუ ჰუმანიტარულ საგნებთან ერთად აუცილებელი არის აი ეს ტექნიკური და ასე ვთქვათ, science საგნების კარგად ჩაბარება. წარმატებას გისურვებთ, გამომყევით მეორე ნათიასაუბრად განათლებაზე და ეხლა რამდენიმე ვიდეოს მიუძღვნის საბერძნეთში.